გამარჯობა, მე ჰიტა ვარ და მე 160 IQ მაქვს. უფასო პრივატიზაციაზე რომ ვიღებ ვიდეოებს, შედარებით ცოტა ნახვა აქვს ვიდრე სხვა ვიდეოებს ჩემს არხზე. თუმცა ნახვები არასოდეს მაშინებდა. როდესაც მთავრობის ბალანსი არსებულ თხოვნებებს განვიხილავთ, აქვე დავძენ რომ მთავრობის ბალანსი იმიტოა, კომუნისტებმა წაგვართვეს 1921 წლიდან ყველანაირი კერძო საკუთრება და შემდეგ როდესაც კომუნიზმი დაიშალა, არავის აღარ დაუბრუნებია მოსახლეობისთვის წართმეული ქონება. და ამ ქონებებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტია სტრატეგიული ობიექტები. მე ახლა ავხსნი რას ეძახიან სტრატეგიულ ობიექტებს და შემდეგ ავხსნი მე რა მგონია სტრატეგიული ობიექტის სინამდვილეში. მანამდე კი გეტყვით რომ თუ მოგწონთ ასეთი თემატიკის ვიდეოები, წინა ვიდეო იგივე საკითხზე გადავიღეთ დღეზე და კიდევ 2-3 ვიდეო მაქვს. ჩემს არხზე არის ცალკე პლეილისტი, სადაც იგივე თემატიკის ვიდეოებს ნახავთ. ხო, კიდევ ერთი რამ. მე რასაც ამ ვიდეოში ვისაუბრებ, ეს იქნება ჩემი აზრი. და კიდევ სხვების აზრსაც მოვიშველიებ, მაგრამ აზრია მაინც. ჭეშმარიტებაზე პრეტენზია არ მაქვს, თუმცა ეს ყველაფერი რომ ლოგიკურია და საჭირო, ამაზე შეიძლება მქონდეს პრეტენზია. თუ თქვენ სხვა აზრი და ლოგიკა გააქვთ იგივე თემასთან დაკავშირებით, ეს პრობლემა არ არის. პირიქით, კარგია რომ ზოგადად ამაზე ფიქრობთ. რა არის სტრატეგიული ობიექტი? მე მგონია რომ სტრატეგიულია ყველაფერი, რაც ქვეყნის მოსახლეობის კეთილდღეობას ემსახურება. დაახლოებით ამ დებულებიდან გამოვალ მშელობის დროს. თანაც საქართველოს ახლანდელი პრობლემების თუნდაც ტოპ-5-ეული, ეკონომიკურია, სიღარიბე, უმუშევრობა და ამ შემდეგ. ამიტომ სტრატეგიულად მიმაჩნია ყველაფერი, რაც საქართველოს მოქალაქეების ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას ემსახურება. საქართველოს კანონმდებლობით რა არის სტრატეგიული ობიექტი? მოდი წავიკითხავ. სტრატეგიული შეიძლება ეწოდოს ისეთ ობიექტს, რომელმაც საომარი მოქმედებების შემთხვევაში შეუღერხებლად უნდა მოამარაგოს ქვეყნის შეიარაღებული ძალები, საჭირო პროდუქციით და მომსახურებით. ამისათვის აუცილებელია მოცემული ობიექტი ფუნქციონირებდეს გამართულად, მათ შორის რკინიგზა. გასაგებია ეს მოსაზრება, მაგრამ რკინიგზა დღეის მდგომარეობით არის ძალიან წამგებიანი რამ და საქართველოს მოქალაქეების კეთილდღეობას საერთოდ არ ემსახურება. პირიქით, გვაღარიბებს, არადა იდეაში მომგებიანი ბიზნესი უნდა იყოს. შეუძლია ადამიანთა ტრანსპორტირება, ტვირთების გადაზიდვა, ქვეყნებს შორის ტრანზიტიც უნდა იყოს. თან ჩვენი ქვეყნის ადგილმდებარეობა ამისთვის ძალიან ხელსაყრელია. კიდევ ბევრი რამ იქნება, სადაც რკინიგზა თანხას გამოიმუშავებს, მაგრამ რკინიგზის სფერო მე თვითონ არ ვიცი სიღრმისეულად. უფრო დეტალურად რომ გითხრათ, თუმცა ეს სამი რამეც ვფიქრობ საკმარისი უნდა იყოს. მაგრამ რა ხდება სინამდვილეში? სინამდვილეში რკინიგზა ითვლება ზებოთ ბევრჯერ ხსენებულ სტრატეგიულ ობიექტად. რადგან ომი რომ დაიწყოს, ქვეყანამ რკინიგზა გამოიყენოს სტრატეგიულად და გადარჩეს. ამ მიზეზით არის სახელმწიფო საკუთრებაში და არ შეიძლება იყოს კერძო. დღევანდელი კანონმდებლობით ასია, თუმცა მოდი შევხედოთ რეალურად. რკინიგზა სახელმწიფო საკუთრებაშია, რომელიც წლიდან წლამდე ზარალზე გადის. მაგალითად წელს 2020 წლის 9 თვის განმავლობაში რკინიგზამ 117.700.000 ლარით იზარალა. ანუ ჩვენ საქართველოს მოსახლეობამ ეპიდემიის ფონზე რთული წლის პირობებში მხოლოდ 9 თვეში გადავიხადეთ 117.700.000 ლარი რკინიგზაში. რატომ არის ამდენად წამგებიანი? რადგან სახელმწიფო ბიუჯეტიდან იღებს დაფინანსებას. იმიტომ რომ სტრატეგიული ობიექტია და მთავრობის უნდა იყოს. და რადგან სახელმწიფოდან იღებს გარანტირებულ დაფინანსებას, მმართველებს არ აქვთ мотиваცია, რომ კომპანიამ ეფექტიანად იმუშაოს. ხშირად ხდება ისეთი შემთხვევები, როცა გადამზიდავი კომპანიები მივლენ რკინიგზის მმართველობასთან კონტრაქტის დასადებად. რკინიგზის მეშვეურები ამისამართებენ სხვა შუამავალ კომპანიებთან, სადაც პირადი ინტერესებით მოქმედებენ და ეს შემოსავლები აკლდება რკინიგზას. ამასთან იზრდება გადამზიდავი კომპანიების დანახარჯები და ზოგ შემთხვევაში უარს ამბობენ რკინიგზით სარგებლობაზე. ეს სიტუაცია გვაქვს დღეის მდგომარეობით. საქართველოს მოსახლეობას კი გვიწევს ასობით მილიონი ლარის გადახდა ყოველ წელს რკინიგზაში. უფრო რომ გავამძაფრო და კარგად შეიგრძნოთ ეს ყველაფერი, ერთ დღეზე დავითვალოთ. დღეში ვიხდით დაახლოებით 440.000 ლარს რკინიგზაში. ერთ დღეში, რომელიც წესით მომგებიანი ბიზნესი უნდა იყოს. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ჩვენი ქვეყნის მდებარეობა ამაში ხელს ძალიან უწყობს რკინიგზას. და თუ ის არგუმენტი მაინც არგუმენტობს, რომ თუ ომი დაიწყება, მთავრობამ და ჯარმა რკინიგზა უნდა გამოიყენოს თავის შუაზე, და ეგ გამოიყენოს ომის დროს, კონდეს ეგ უფლება, არ არის ეგ პრობლემა, მაგრამ კერძო იყოს, არც ხალხს დააწვება გადასახადი და პირიქით ბიუჯეტით შეივსება, სერვისიც გაუმჯობესდება. ოფიციალური მონაცემებით, მსოფლიოში 107 ადგილზე ვართ ეკონომიკური მდგომარეობით ერთ სულ მოსახლეზე. დედამიწაზე 106 ქვეყანაა ჩვენზე მდიდარი. და ჩვენ კიდე რკინიგზაში უნდა ვიხადოთ ფული. ხო, 107 ადგილზე ვიყავით კორონამდე და ახლა არ ვიცი სად ვართ. მაგრამ სახელმწიფო რკინიგზა გვაქვს. თან ახლა დავფიქრდი, რომ ამ თემისთვის რკინიგზა შემთხვევით ავიღე. ჩვეულებრივი შემთხვევითი თემა იყო და თვითონ მთავრობის მიერ გამოქვეყნებულ ანალიტიკებში რომ ჩავიხედე, აღმოჩნდა, რომ დღეში 440.000 ლარს ხარჯავთ რკინიგზაში. აღარ მაქვს სურვილი, რომ კიდევ სხვა თემებშიც ჩავიხედო სადმე.
სტრატეგიული ობიექტების სიას ასევე მიეკუთვნება წიაღისეული. არც სასარგებლო წიაღისეული მოქმედებს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის სასარგებლოდ. უმეტეს შემთხვევაში საერთოდ გამოუყენებელია და თუ იყენებენ ძალიან უყაირათოდ. უყაირათო გამოყენებაში გულისხმობ მოსაპოვებელი რესურსის არარაციონალურ მოპოვებას. როცა მაგალითად 1 კილოგრამი ძვირფასი ლითონი უნდა მოგვეპოვებინა და ტექნოლოგიების არ ქონის გამო მოვიპოვეთ მხოლოდ 100 გრამი. დანარჩენი ძვირფასი ლითონი კი მდინარემ და წყალმა წაიღო. ამ სიტყვების პირდაპირი მნიშვნელობით. ამის შედეგად მდინარეც და გარემოც დაბინძურდა. მიღებული შედეგიც დაახლოებით 10 ჯერ ნაკლებია. დღეს საქართველოში წიაღის მოპოვების მთავარი პრობლემა არის ის, რომ არ იდება ამ სფეროში საკმარისი ფული. ხოლო როცა საკმარისი ფულის ინვესტირება არ ხდება, არ გამოიყენება თანამედროვე ტექნოლოგიებიც. ხოლო როცა თანამედროვე ტექნოლოგიები არ გამოიყენება, პროდუქტის მოპოვება ჯდება ძვირი, რადგან მის მოპოვებას ტექნოლოგია აიაფებს. კარგი ტექნოლოგიების არ ქონის გამო, გარემოც მეტად დაბინძურებულია და რესურსიც გაფუჭებული. მთავარი პრობლემა ყოფილა, რომ არ გვაქვს ფული. მაშინ საიდან უნდა გაჩნდეს ეს ფული? საიდან უნდა გაჩნდეს ფული წიაღისეულებზე, რომელსაც სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტებს ვეძახით და ამიტომ აუცილებლად სახელმწიფოსია და კერძო ვერ იქნება. ვინმემ სავარაუდოდ უცხოელმა ინვესტორმა უნდა ჩადოს ამაში დიდი ინვესტიცია, რომ შეიძინონ მაღალხარისხიანი ტექნოლოგია და გრძელვადიანად იმუშაონ რომელიმე წიაღისეულზე. მაგრამ ეს ხომ თითქმის შეუძლებელია ბევრი მიზეზის გამო. პირველ რიგში თანხას დებენ ისეთ ქვეყნებში, სადაც სტაბილურია გარემო. იცი რომ ომი არ დაიწყება, ან რევოლუცია არ მოხდება. ადამიანთა ცხოვრება სტაბილურად უმჯობესდება. ჩვენთან ბოლო 20 წლის განმავლობაში რევოლუციაც მოხდა და ომიც. ბოლო 5 წლის განმავლობაში ოფიციალურად გავღარიბდით თუნდაც მთავრობის მონაცემებით კორონის დაწყებამდე. ამას ემატება ისიც, რომ რადგან სტრატეგიული ობიექტია ეს საბადოები, მთავრობის არის და გაიცემა მხოლოდ იჯარით. მხოლოდ 5, 10, 15 ან 20 წლით. ეს რა თქმა უნდა დამატებითი ფაქტორია თან ძალიან მნიშვნელოვანი. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ვინ უნდა გააკეთოს ინვესტიცია ჩვენთან? მე არ გავაკეთებდი და არც არავინ აკეთებს. დღევანდელი ინვესტიცია იცით როგორია ამ სფეროში? ამ ყველაფრის მიუხედავად თუ მაინც ვინმემ გადაწყვიტა ამ სეგმენტში შემოსვლა. მაგალითად მარმარილოს მოპოვებაზე. აფეთქებენ მთელ მთას 5% თუ მოაგროვეს შემდეგ ნორმალური პროდუქტი ეს კარგი შედეგია და შემდეგ მიდიან. რაც რჩება ისიც გამოუსადეგარია ხოლმე. ბზარები უჩნდება, ხალისხი უვარდება, ქვა ღურღი ხდება. იგივე სფერო, სადაც არის განვითარებული, იქ მილიმეტრებით იღებენ ხოლმე. კალაკივით, ჭრიან და ფილებად გამოაქვთ. მაგრამ არ აუშავს ჩვენთან სტრატეგიული ობიექტია. ეს რაც მოგიყევით დღევანდელი მდგომარეობა იყო. მაგრამ რა შეიძლება იყოს გამოსავალი კერძოდ წიაღისეულის მიმართულებით? წინა ვიდეოებში ვსაუბრობდი უფასო პრივატიზაციაზე. აქაც ხაზს გავუსვამ ამას. საინიციატივო ჯგუფის გახდი მესაკუთრეს იდეით, უფასო პრივატიზაციის მოდელი ახაც გამოსავალია ამ საშინელი მდგომარეობიდან. შემოგთავაზებთ და იმედია მოგეწონებათ. როდესაც რაღაც ქონება სახელმწიფო საკუთრებაშია და არა კერძოში, ამ ქონების ბაზარზე ყიდვა-გაყიდვა არ ხდება. შესაბამისად, მას არ აქვს ფასი, ხოლო როცა ქონებას არ აქვს ფასი, მაშინ საიდან უნდა მოიზიდოს ფული? ანუ ჯერ მთავარია ქონება გაცოცხლდეს ეკონომიკურად. გაცოცხლებაში იგულისხმება მისი გადასვლა სახელმწიფო საკუთრებიდან კერძო საკუთრებაში. ამის შემდეგ შეიძლება მას გაუჩნდეს საბაზრო ფასი და მოიზიდოს საკმარისი ფული განვითარებისთვის. როგორ უნდა მოხდეს ეს? ავიღოთ რაღაც საბადო და დავარქვათ მას H-ი. რა თქმა უნდა, საბადო H-ი სახელმწიფო საკუთრებაშია. რადგან საბადოა სტრატეგიული ობიექტია და სახელმწიფოსი უნდა იყოს. რა უნდა ვქნათ ასეთ მდგომარეობაში? მოვიდა ის დრო, როცა დაკვირვებით უნდა მომისმინოთ. სახელმწიფომ საერთაშორისო და აღიარებული აუდიტორული კომპანიების მეშვეობით უნდა მოახდინოს საბადოების შეფასება. ნამდვილად რა მარაგს ფლობს ეს საბადო? ამის საფუძველზე H საბადოს სახელზე ქმნის სააქციო საზოგადოებას. მოცემული მარაგები სახელმწიფო საკუთრებიდან გადააქვს სააქციო საზოგადოების სახელზე. უშვებს სააქციო საზოგადოების H საბადოს აქციებს, მაგალითად მილიარდი ერთეული აქცია. შემდეგ საჯარო ელექტრონულ აუქციონებზე ხორციელდება აქციების განკერძოება. უფრო დეტალურად, აუქციონზე ყოველ თვე თითო ჯერზე გამოდის H საბადოს 10%-იანი წილი, აქციათა პაკეტი 10 თვის განმავლობაში. მანამ სანამ საბადო არ განკერძოვდება 100%-ით. ანუ 10%-იანი აქციათა პაკეტი 1 თვის განმავლობაში იქნება აუქციონზე, სადაც მოქალაქეები ელექტრონულად რიცხავენ თავიანთ ინვესტებს. ინვესტები თუ არ იცით რა არის, წინა ვიდეოები უნდა ნახოთ. თვის ბოლოს ანგარიშები იხურება. შედეგები განთავსდება სპეციალურ საჯარო პორტალზე, სადაც ყველა მყიდველი იპოვნის თავის თავს. ხდება შეჯამება, ვინ რამდენი აქცია მიიღო. ეს საჯარო უნდა გახდეს არაუგვიანეს 3 დღისა, ალბათ. ანუ მთელი საბადოს 10% რომ გამოვიდა აუქციონზე, ეს ვინმე ერთმა კი არ მოიგო, არამედ ყველას შეხვდა ამ 10%-დან წილი, ვინც კი თუნდაც ერთი ინვესტი შეიტანა. უფრო კონკრეტულად, თუ თქვენ შეიტანეთ 1000 ინვესტი და ჯამში შეტანილი ინვესტების რაოდენობა აღმოჩნდა 100,000, მაშინ თქვენ მიიღებთ სააქციო საზოგადოების აქციების 1%-ს. შემდეგ თვეში კიდევ 10% გამოვა აუქციონზე და ასე შემდეგ. 10 თვის
განმავლობაში. სალამა მთლიანად არ განგერძოვდება. შემდეგ რა ხდება? სააქციო საზოგადოების აქციონერები ირჩევენ მენეჯმენტს. საუკეთესოდ ამ საკითხს ალბათ წყვეტს ამერიკული მოდელი. ამის შემდეგ სააქციო საზოგადოების აქციონერები იწყებენ ამ აქციებით ვაჭრობას და ისტორიაში პირველად წიაღისეულის ფასი ჩნდება ბაზარზე. შემდეგ ეტაპზე ხდება ამ აქციების საერთაშორისო ბაზარზე გატანა და შესაბამისად კაპიტალის მოზიდვა. ჯერ არ მithქვამს რატო გამოდიოდა ყოველ თვეში 10%, ყოველ თვე და არა ერთიანად ასივე. რადგან მოქალაქეებმა ისწავლონ ქონების მიღება, თუნდაც საკუთარი შეცდომების შედეგად, არ გაფლანგონ თავიანთი ინვესტები და შეიძინონ რეალური ქონება. ასევე შესაძლებელია ვიღაც ფულიანთა ჯგუფი ფლობდეს რომელიმე ძვირიან საბადოზე მეტ ინფორმაციას. ისეთ ინფორმაციას, რომელიც სხვებმა არ იციან. ასეთ შემთხვევაში ისინი ეცდებიან პირველ თვეს იყიდონ გამოსული 10%-ის დიდი წილი და შეიძლება გამოვიდეთ კიდეც. მაგრამ თვის ბოლოს ხალხს ეცოდინება, რომ ვიღაც ჯგუფი დიდ ინტერესს იჩენს ამ კონკრეტული საბადოს მიმართ და თვითონაც დაინტერესდებიან. დაიწყებენ მეტი ინვესტის ჩადებას ამ საბადოში. იგივე ჯგუფი უკვე მეორე თვეში ვერ ჩაიგდებს შემდეგი 10%-ის მეტ წილს, რადგან მეტი ხალხი შეიტანს იქ მეტ ინვესტს. ამით თავიდან ავიცილებთ ერთეულების ხელში მეტი ქონების კონცენტრაციას. ანუ, თუ მე შევიტანე 100 ინვესტი ამ საბადოში ამ თვეში და მეტმა არავინ არაფერი შეიტანა, მაშინ ამ 100 ინვესტად 10% ჩემი იქნება. ხოლო თუ კიდევ ბევრმა შეიტანა, ეს 10% განაწილდება ყველაზე. შეტანილი ინვესტების შესაბამისად, ერთი ინვესტიც რომ შეიტანო, რაღაც პროცენტი აუცილებლად შეხვდება. ეს განაწილება მე მგონი არ არის მარტივად გასაგები, თუმცა იმედია კარგად ახსენი. აქ არის კიდევ ერთი კითხვა. რა უნდა საერთაშორისო ბაზარზე ისეთი წიაღისეულის აქციებს, რომელთაც წარმოება არც კი დაუწყიათ? ამ საკითხზე არსებობს ასეთი პასუხი. არსებობს ტორონტოს ბირჟა, სადაც ასეთი ქონების კარი ღიაა. ანუ წარმოება არ არის დაწყებული, მაგრამ თვითონ აქტივის წილების, აქციების განთავსება შესაძლებელია. როგორც კი იქ აქციები განთავსდება, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ამ წიაღისეულის დანარჩენ აქციებსაც ფასი დაედო. ანუ უკვე ჩადგა ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობის სამსახურში. რამდენად რისკის შემცვლელია წიაღისეულის აქციების უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე მიიყიდვის შესაძლებლობა? ეს რისკი ფაქტიურად არ არსებობს, რადგან სასარგებლო წიაღისეულის აქციების განკერძოება ხდება ეტაპობრივად საქართველოს მოქალაქეებზე. სხვა აქტივების განკერძოებასთან ერთად, მთლიანად განკერძოებული ქონების ღირებულება აღემატება 100 მილიარდ დოლარს. ზოგადად შესაძლებელია უცხო ქვეყნის მოქალაქეების ფლობელობაში მოხვდეს დაახლოებით 1 ან 2%. ამასთან მესაკუთრის ინტერესში არ შედის იმ შემოსავლის წყაროს იაფად გაყიდვა, საიდანაც სტაბილური შემოსავალი აქვს, ხომ? ასეთი გარემოება აქციების ფასს სწრაფად ზრდის. თუ მესაკუთრე მაინც გადაწყვეტს აქციების საკუთარი წილის გაყიდვას, ყიდველს მოუწევს საწყისე ბევრად უფრო მაღალი ფასის გადახდა. მაღალი ფასი ნიშნავს, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეები ნაკლებს იყიდიან. საქართველოს მოქალაქეებს კი უფასოდ ურიგდებათ ყოველ თვეში. უცხოელების მიერ ხელში ჩაგდება დაახლოებით ისეთივე შემთხვევა იქნებოდა, ყველამ ერთად რომ გავყიდოთ საკუთარი სახლები და ბიზნესები უცხოელებზე. რისი ჰიპოთეტური შანსიც ალბათ არსებობს, თუმცა რეალობასთან ახლოს საერთოდ არ არის. ეს ორი მაგალითი რაც ზემოთ მოვიყვანე, რკინიგზა და წიაღისეული. უბრალოდ მაგალითი იყო. თორე კიდევ არის სხვა სტრატეგიული მნიშვნელობის სტატუსის მქონე რაღაცეები, რაც სახელმწიფოს ბალანსია და ხალხისთვის წამგებიანად მუშაობს. სტრატეგიული მნიშვნელობის, როგორც ზემოთ თქვი, არის რაც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების კეთილდღეობას ემსახურება და სტრატეგიულად ვიჭერს ზუსტად ამ მომენტში. ქვეყნის ყველა მთავარი პრობლემა, თუნდაც მთავრობის მიერ დადგენილი სტატისტიკებით, ეკონომიკური სარჩულისაა ყველა. ეს ყველაფერი კორონას დაწყებამდე ასე იყო და ახლა მით უმეტეს. ამასაც რომ თავი დავანებოთ, ჩემი პირადი აზრით, თანამედროვე სამყაროში და ჩვენს რეალობაში სტრატეგიული ობიექტი შეიძლება საერთოდ სხვა რამე იყოს, რაც ვერ ეცოდინებოდათ მაშინ, როცა კანონმდებლობას წერდნენ, მაგრამ ახლა ჩვენ ვიცით. სტრატეგიულ ობიექტში მოიაზრებენ ომის დროს მნიშვნელოვან რაღაცებს, რაც შეიძლება კარგად გამოიყენოს თავდაცვისთვის და მეორეს მხრივ მტერმა არ უნდა გამოიყენოს შენს საწინააღმდეგოდ. თუ ამ დებულებას გავყვებით, მაშინ გამოდის ასეთი რამე. მსოფლიოში ცნობილი ნებისმიერი ქართველი ადამიანი არის სტრატეგიული ობიექტი, რადგან ვერაფერი დაგვიცავს ჩვენ იმაზე უფრო, ვიდრე მსოფლიო ორგანიზაციების და დიდი ქვეყნების მხარდაჭერა. ასევე ზეწოლა აგრესორ ქვეყანაზე. თუ გავგებარია რასაც ვამბობ, ვეცდები კარგად ავხსნა. მაგალითად, შეიძლება დემნა გვასალია იყოს საქართველოსთვის სტრატეგიული ობიექტი, რადგან დიზაინერულ სფეროში ძალიან ცნობილია. მისი ტანსაცმელი აცვია PewDiePie-ს და Lil Wayne-ს, მაგალითად, და არა მარტო მათ. და პირობითად, დემნა გვასალია სახლს, სადმე საზღვართან ახლოს, რუსული ბომბი რომ დაეცეს. ამაზე შეიძლება ბევრმა ცნობილმა ადამიანმა გააკეთოს კომენტარი, რომელთაც მილიონობით ფანები ჰყავთ, რომლებიც თავის მხრივ გაიმეორებენ Stop Russia-ს.
მაგალითად, შეიძლება თქვენი აღქმით ძალიან სისულელეს ვიზახი ახლა, მაგრამ ჩვენი თავდაცვის ყველაზე ეფექტური საშუალებაა დასავლურ ქვეყნებს მაქსიმალურად სწრაფად ესმოდეთ ჩვენი, ესმოდეთ ხმამაღლა. ასევე ამ პროცესში ჩართულია ის UFC-ს ქართველი მებრძოლები, რომელთაც მილიონობით ადამიანი უყურებს და ქართული დროშით ასპარეზობენ, ან ჩვენი სპორტსმენები გუნდური თუ არაგუნდური სახეობებიდან. ნებისმიერი ქართველი ადამიანი, რომელიც რაღაც სფეროში საერთაშორისოდ ცნობილია, YouTuber-საც ჩავსვა მაქვე აუცილებლად. Liechtenstein-ი მაგალითად, 1,5 მილიონამდე გამომწერი ხავს და ერთ-ერთ უდიდეს e-სპორტულ თამაშში, Counter-Strike-ში პრაქტიკულად მთელი მსოფლიო იცნობს. ამამად ვიტყვი ამას. ხშირად ახსენებს, რომ საქართველოდან არის, რაც ძალიან კარგია. ეს ერთი ადამიანიც კი იმხელა ძალაა, რომ მილიონობით აგრესიულ ადამიანს ნიშნავს ჩვენი აგრესორის მიმართ. თუ საქართველოში გააკეთებ ისეთ ვილას, რომელსაც მაგალითად შვარცნეგერი იყიდის, ან ვინმე ამერიკელი მილიარდელი, ეს უფრო მეტად დაგვიცავს, ვიდრე რკინიგზა. იმიტომ რომ საქართველოში არსებულ შვარცნეგერის ვილას რომ რუსული ბომბი დაეცეს, არ დარჩება დედამიწაზე არც ერთი ჟურნალისტი, რომელიც ამას არ გააშუქებს. და თუ იმას ფიქრობთ ახლა ვინმე, რა უნდა ეგეთ ადამიანს საქართველოში ხომ არ იცხოვრებს? გეტყვით იმას, რომ ვისაც მილიარდობით კაპიტალი აქვს, არავის არ უდევს სეიფებში. სპეციალური ადამიანები ხავთ და ქირავებული, რომლებიც მათ ფულს ხარჯავენ, ასე ვთქვათ, აბანდებენ. მაგალითად, სადმე იყიდიან სახლს, რომელიც 10 წელიწადში ორჯერ ძველი ეღირება, ან რაღაც აქციებს იყიდიან, რომელიც უნდა გაძვირდეს რაღაც პერიოდის შემდეგ. ეგრე ხდება ხოლმე, მაგიტომ აქვთ ვიღაცეებს 250 სახლი. უმეტესობა მათგანში, რა თქმა უნდა, ნამყოფიც არ არიან, მაგრამ ფული აქვთ დაბანდებული, ასე ვთქვათ. ეს ფული კიდევ ფულს გამოიმუშავებს და ასე შემდეგ. ახლა შეიძლება უცნაური მაგალითები მოვიყვანე, მაგრამ იმედია პრინციპს ზუსტად მიხვდით. ასეთი რაღაცეები უფრო დაგვიცავს ჩემი აზრით და მე მგონი ასეთი მიდგომა უნდა გქონდეს. თუმცა ეს ჩემი აზრია და შეგიძლიათ არ დამეთანხმოთ. ახლა რომ ფიქრობ, რკინიგზას მართლა შეეძლო ომში რომ გადაერჩინე. მე-18 ან მე-20 საუკუნე რომ იყოს. მაგრამ ახლა ერთი ჩემი მეგობარი თავის მობილურში ერთ ღილაკს რომ დააჭერს, 9 მილიონი ადამიანი უყურებს და დღეში 50 მილიონი ნახვა აქვს და ეს სულ სხვა სამყაროა, რომელსაც განსხვავებული ხედვა ჭირდება. უფასო პრივატიზაციის საკითხიდან დღეს ვისაუბრე სტრატეგიულ ობიექტებზე, წინა ვიდეოში ტყეებზე. ზოგადად ამ ყველაფერზე მეტი კითხვები თუ გაქვთ, ახლახანს გამოიცა წიგნი ნაუმანის ფონდისა და ეკონომიკური ტრანსფორმაციის ცენტრის მხარდაჭერით. 100 კითხვა და 100 პასუხი ჰქვია. უფასო პრივატიზაციაზე რა 100 კითხვა შეიძლება გაგიჩნდეს, ეგ კითხვებია და შესაბამისად მისი პასუხებიც. ელექტრონულ ვერსიას დავტოვებ აღწერაში. აქვე გეტყვით, რომ მე რასაც ვსაუბრობ უფასო პრივატიზაციის მოდელზე, ინვესტორებზე ძირითადად. ეს არის საინიციატივო ჯგუფის გახდი მისაკუთრის მიერ ჩამოყალიბებული იდეა თუ როგორ უნდა მოხდეს ამდენი მილიარდობით ქონების სახელმწიფო ბალანსი და ქართველი ხალხის ბალანსზე გამოსვლა, ანუ განკერძოება. და ეს არის ერთ-ერთი ძალიან კარგი მოდელი ჩემი აზრით, რაც კი ოდესმე მინახავს და კიდევ ბევრი ადამიანი საუბრობს სხვადასხვა სეგმენტში, სხვადასხვა სფეროში უფასო პრივატიზაციაზე ამ ბოლო თვეების განმავლობაში ძირითადად. თავარია რომ ყველამ დაიჯეროს, რომ უფასო პრივატიზაცია აუცილებლად საჭიროა. იმედია ეთანხმებით ამ ყველაფერს, არ გეტყვით რომ დაალაიქოთ ვიდეო, ან გამოიწეროთ ჩემი არხი. თავისუფალი ადამიანები ხართ და რაც გინდათ ისკენით. ნახვამდის.